გამარჯობა, თქვენ უყურებთ ამერიკის ხმას და ყოველგვარეულ გადაცემას ხედვა ვაშინგტონიდან მე ია მეურმეშვილი ვარ. Დღეს გადაცემაში უკრაინაზე და ჩინეთზე ვისაუბრებთ. Უკრაინის დახმარების კანონ პროექტი წარმომადგენელთა პალატაში კენჭისყრის მოლოდინშია. Ამ დროისთვის უცნობია დაამტკიცებს თუ არა რესპუბლიკური უმრავლესობის მქონე კონგრესი უკრაინისთვის 60 მილიარდის გამოყოფას. Ამ ფონზე უკრაინის ევროპელი მოკავშირეები დახმარების აუცილებლობაზე საუბრობენ და ამბობენ, რომ კიევისთვის მხარდაჭერის გაგრძელება მათი უსაფრთხოების სამომავლო გარანტიაა. Ასევე გიამბობთ იმაზე, თუ როგორ დაიხვეწა ციფრული და უპილოტო ტექნოლოგიები უკრაინაში რუსეთის სრულმასშტაბიანი შეჭრის შემდეგ და რა გეგმები აქვს კიევს ამ მიმართულებით. გადაცემის ბოლოს კი ჩინეთის გზისა და სარტყელის ინიციატივაზე გიამბობთ, რომელიც ექსპერტების შეფასებით მართველობის ჩინური სტილის ექსპორტის ძირითადი მექანიზმია. Ucrainașii omis დაწყებიდან თითქმის ორი წლის თავზე პრეზიდენტ ვოლოდიმირ ზელენსკის მთავრობა უკრაინის გამარჯვების მნიშვნელობასა და ამ მიზნის მისაღწევად დასავლური იარაღის მიწოდების გაგრძელების აუცილებლობაზე კვლავ საუბრობს. Იმის ფონზე, რომ ამერიკის კონგრესში კანონმდებლები განიხილავენ უკრაინის სამხედრო დახმარების პაკეტს, ექსპერტები და ევროპელი ქვეყნების ლიდერები ამბობენ, რომ დრო არ ითმენს და დახმარება უკრაინისთვის კრიტიკულად მნიშვნელოვანია. Როგორ აღიქვამენ ევროპაში რუსეთიდან მომდინარე საფრთხეებს და რა შედეგები შეიძლება მოხდეს უკრაინის დამარცხებას დასავლური დემოკრატიებისთვის? მარია მუგრეხელიძე თემის დეტალებით. Вся ответственность за возможное кровопролитие будет целиком и полностью на совести правящего на территории Украины режима. Титкмис ორი წელი გავიდა მას შემდეგ, რაც რუსეთის პრეზიდენტმა მსოფლიო საუწყარო რომ მეზობელ უკრაინას მისი ეგრეთ წოდებული დენაციფიკაციის მიზნით დაესხა თავს. უკრაინისადმი დახმარების ნიშნად დასავლურმა დემოკრატიებმა რუსეთს სანქციები დაუწესეს და უკრაინისთვის სამხედრო და ჰუმანიტარული დახმარების აღმოჩენა დაიწყეს. Ამ დრომდე ამერიკის კონგრესმა უკრაინას 113 მილიარდი დოლარის დახმარება გამოუყო. Გარდა ამისა, ომის კვლევის ინსტიტუტის თანახმად ამერიკის ევროპელმა, აზიელმა და ნატოს მოკავშირეებმა უკრაინას 178 მილიარდი დოლარის ღირებულების სამხედრო დახმარება გადასცეს. Თუმცა პრეზიდენტ ზელენსკის მთავრობაში ამბობენ, რომ ეს საკმარისი არაა. Რუსეთის მიმდინარე აგრესიასთან გასამკლავებლად ქვეყანას უფრო თანამედროვე იარაღი და მათი უფრო სწრაფად მიწოდება სჭირდება. Გარდა ამისა, უკრაინას სურს, რომ იარაღის ნაწილის წარმოება ქვეყანაშივე ხდებოდეს. Ოდი დავწუნდეთ, რომ მთავრობებმა გააფორმონ გრძელვადიანი კონტრაქტები ევროპაში საბრძოლო მასალის მწარმოებლებთან. Ოდი დავწუნდეთ, რომ უკრაინელი და ევროპელი მწარმოებლები კიდევ უფრო მჭიდროდ ითანამშრომლებენ და გაზრდიან წარმოებას. Მოხსნათ ყველა ადმინისტრაციული ბარიერი. Ჩვენ უნდა შევქმნათ ერთგვარი ერთობლივი ბაზარი თავდაცვის მრეწველობისთვის. ნატოს წევრი თურქეთი ერთ-ერთია, რომელიც უკრაინასთან ამ მიმართულებით თანამშრომლობს. 2023 წელს თურქული დრონების ბაირაქტარის მწარმოებელმა განაცხადა, რომ ქარხნის გახსნას უკრაინაში გეგმავს, თუმცა უკრაინას გამარჯვებისთვის გაცილებით მეტი სჭირდება. Უკრაინის მთავრობისგან იარაღისა და ფინანსური დახმარების საჭიროებაზე საუბრის პარალელურად გაჩნდა შეკითხვები იმასთან დაკავშირებით, ხომ არ დადგება კითხვის ნიშნის ქვეშ დასავლური დახმარება უკრაინისთვის გრძელვადიან პერსპექტივაში. Რამდენად რეალურია დასავლური დემოკრატიებისთვის უკრაინის მთავრობის დახმარების გაგრძელება? ესტონეთის თავდაცვის სამინისტროს მდივანი კუსტი სალმი, რომელიც ესტონეთის სამხედროს დაზვერვის სააგენტოების კოორდინაციას ხელმძღვანელობს, ამბობს, რომ ეს არც ისე რთულია, როგორც ერთი შეხედვით ჩანს. Ძალისხმევა უნდა შევინარჩუნოთ. Ჩვენი გათვლებით მიზნების მისაღწევად საჭიროა, რომ მთლიანი შიდა პროდუქტის 0.25%-ის ინვესტირება განვახორციელოთ ომის ძალისხმევაში. 0.25% რამშტაინის კოალიციისთვის 120 მილიარდ დოლარს უდრის. 0.25% ძალიან მცირე რიცხვია. ის ხელმისაწვდომი და შეძლებადია. Рамштайнის კოალიცია იგივე უკრაინის თავდაცვის საკონტაქტო ჯგუფი ამერიკის თაოსნობით გერმანიაში, რამშტაინის ბაზაზე 2022 წლის აპრილში შეიქმნა და მასში 54 ქვეყანაა გაერთიანებული. Კოალიცია უკრაინისთვის სამხედრო დახმარების გადაცემას უზრუნველყოფს. ექსპერტები ამბობენ, რომ პუტინის გათვლა ნატოს მიერ უკრაინისთვის დახმარებაზე თავშეკავებასაც ითვალისწინებდა. თუმცა ამის ნაცვლად მან ახალი კოალიცია მიიღო, რომელიც ნატოსთან ერთად ქვეყნის დახმარებას ცდილობს. Სალმი ამბობს, რომ მოკავშირეების ერთიანი და მტკიცე პასუხი რუსეთის აგრესიაზე სტრატეგიულად მნიშვნელოვანია. გარდა ამისა, მისივე თქმით, დასავლეთის ქვეყნებისთვის რუსეთთან შედარებით ომის ძალისხმევის შენარჩუნება გაცილებით უფრო იოლია.
Იცით რა განსხვავება რუსეთის მთლიან შიდა პროდუქტსა და რამშტაინის კოალიციას შორის? ის 30-ჯერ მეტია. თუ რუსებს 1 დოლარი აქვთ, ჩვენ მას 30-ს უპირისპირებთ. ეს საკმაოდ დიდი განსხვავებაა. თავდაცვის ხარჯები 13-ჯერ განსხვავდება. ომზე გაწეულ ხარჯებსაც შეეხება სახალისო ფაქტია, რომ რუსეთი 2-ჯერ უფრო მეტს ხარჯავს ყოველთვე ომის წარმოებაზე, ვიდრე რამშტაინის კოალიცია. 11 მილიარდი დაახლოებით 5 მილიარდის წინააღმდეგ. ასეთი მდგომარეობაა ახლა. Ucrainas bolos amkhedro dakhmareba America 2023 წლის 27 დეკემბერს გაუგზავნა. Amerikis Kongresshi kvalt stilobens shetankhmden Ukrainistvis morigi samkhedro dakhmarebis paketze. Amis fonze Washingtonis saeksperto tsrebshi amboben rom dro aritmens. Tu Bidenis administratsias aqs Afganetidan samtsukharo gamosulis da akhla ukve Gazashi omis daghi. Ucrainis dakhmareba aris shesadzlebloba pozitivuri nabijebis gadasadgmelat da es ikneba mati mudmivi memkvidreoba. Ukrainian victory is Ukrainis gamarjoba aris ert-ert-i misagebi da dasashobi dasasruli amomisa. Es amisia romlis chavardnats ar sheidzleba. Tu davmartsxdebit mashin es ikneba karis gageba momovali despotebis, qvelebis, autokratebis, qvelastvis vins pikrobs rom mat sheudzliat aghkveton tavisufleba da tvitganvitareba soplios svadasva kveqnistvis. Es a testi da amis davitsqeba ar sheidzleba. Ucrainistvis dasavluri iaraghis gadatsemastan dakavshirebit ert-ert-i qvelaze khshirat gashgherebuli mosazreba is iqo rom amerikas da mokavshirebs ar sundat rom ukrainas iaraghi rusetis shignit tavdasxmistvis gamoeqenebina da amas rusetis mier omis gaphartoeba gamoetsuya salmi ambobs rom es arastori gatvla iqo Ucraina rusetis shvagulshi akhal fronts titkmis qovaldghexnis amas sva territoriebze eskalatsia ar gamouzovia Ასე რომ გაკვეთილი რომელიც ვისწავლეთ ისაა რომ უკრაინელები უნდა აღვჭუროთ უკეთესი სამხედროებით, უკეთესი და უფრო ეფექტური იარაღით და გავიაზროთ რომ საბოლოოდ რუსები ომს წააგებენ. მიუხედავად იმისა რომ ამერიკის კონგრესში უკრაინისთვის დახმარების ახალი პაკეტის დამტკიცება შეფერხებულია, უკრაინა დახმარებას ნატოს სხვა წევრი ქვეყნებისგან კვლავ იღებს. Პირველ თებერვალს ევროკავშირმა უკრაინას 50 მილიარდი ევროს ოდენობის დახმარება გამოუყო, ხოლო ამერიკელი კანონმდებლები ამბობენ, რომ შეთანხმებას ამ მიმართულებით სავარაუდოდ მომავალ კვირებში მიაღწევენ. მარია მუგრეხელიძე, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი. Რუსეთთან ომში მყოფი უკრაინა 2024 წელს ტექნოლოგიებზე და ინოვაციურ მიდგომებზე კიდევ უფრო მეტი აქცენტის გაკეთებას გეგმავს. Kievis mizania sheknas upro meti da upro metad tanamedrove iaraghi, romletats kveqana shezlobs aramkholot sakutari tavis datsvas, aramet momavalshi sva kveqnebistvisats mat shetavazebas. Amastan Ukraina tstilobs teknologiebi aramkholot tavdatsvis, aramet ierishebis mitanistvisats sheimushaos. Teknologiebis roli omshi da Kievis gegmebi rusetan omis mesame tsels. Detalebi Saba Gujabidzis siuzhetshi. Ჩვენ ვაპირებთ გავაგრძელოთ ფსონების დადება ტექნოლოგიებზე, რადგან ტექნოლოგიას ნამდვილად შეუძლია გადაგვარჩინოს. საარტილერიო დეფიციტისა და იმის გათვალისწინებით, რომ რიცხოვნობით გაცილებით ნაკლები ცოცხალი ძალა გვყავს, ტექნოლოგიები ჩვენთვის უაღრესად მნიშვნელოვანია. მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ევროპის კონტინენტზე მიმდინარე ყველაზე მასშტაბურ ომში, რომ ტექნოლოგიებმა და ინოვაციურმა მიდგომებმა მნიშვნელოვანი როლი ითამაშა, ამას ბევრი ანალიტიკოსი ადასტურებს. ნაწილს მიაჩნია, რომ ამ მიმართულებით კიევმა მოსკოვს აჯობა კიდეც. სწორედ ამიტომ კიევის მიერ საომარი ტექნოლოგიების განვითარების გეგმა 2024 წელს შესაძლოა უფრო იმედიანად გამოიყურებოდეს. В минулом уроке там за пивроком Шаршан 6 თვის დაფინანსება 2.5 მილიონი დოლარი იყო. Წელს ეს იქნება დაახლოებით 1.5 მილიარდი ჰრივნა, რაც ნიშნავს, რომ სფეროს დაფინანსება 10 ჯერ იზრდება. მაგრამ ჩვენ ყველაფერს გავაკეთებ, რათა კიდევ მეტი დაფინანსება მოვიზიდოთ. სააგენტო Reuters-თან ექსკლუზიური ინტერვიუში უკრაინის ციფრული ტრანსფორმაციის 33 წლის მინისტრი მიხაილო ფიოდოროვი ამბობს, რომ უკრაინის გეგმა შექმნას უფრო დახვეწილი და შორადიუსზე მოქმედი უპილოტო საფრენი აპარატები, რომლითაც უკრაინა შეძლებს იერიშები მიიტანოს რუსეთის ცენტრალურ ქალაქებსა და რეგიონებზე. ახლა წარმოება საკმარისი რაოდენობით ხდება. წელს გვექნება ათასობით ასეთი ტიპის დრონი. ზუსტ რაოდენობას ვერ გეტყვით ინფორმაციის სენსიტიურობიდან გამომდინარე. ბაზარზე არსებობს 10-მდე კომპანია, რომელთაც შეუძლიათ აწარმოონ ისეთი დრონები, რომლებიც მიაღწევს რუსეთის ცენტრალურ რეგიონებამდე, იქნება ეს ლენინგრადის თუ მოსკოვის რეგიონი. უპილოტო საფრენ აპარატებზე მომუშავე უკრაინული კომპანიების რაოდენობა წლიდან წლამდე იზრდება. ახლა ბაზარზე 10-მდე მოწინავე კომპანია, რომლებიც შორმანძილზე მოქმედ კამიკაძე დრონებს აწარმოებენ. 10-დან 1-ი სახელმწიფო, 9 კი კერძო კომპანია. შორი რადიუსის კამიკაძე დრონების კატეგორია იზრდება. მათ აქვს მოქმედების 300, 500, 700 და 1000 კილომეტრის რადიუსი.
Oricilistin ești categoria sa ertu dar arsebobta. Bazari bitardeba, izrdeba konkurencia. Ucraina și omis dazgabamde samasata samde inginerii schaurobta. Ahlamati nazili ami martulebit mușaobza potențialik ideu prodidia. Gazrdeli da finansabi sponza Kievi Sorulia ga izrdos konkurencia da bazarza uprometi kompania gamocdes. Radgan ez zrdi șans șeiknas ukatesi sa preni aparatebi. Romlebit upro efecturi ikneba. Soredamitom Ucraini schali suplebit gadatrotelebit ami martulebit cemcirda biurokratiuli procedurebi. Cava martivet contractebis procedura de beurisqua. Martivet rumtkva shevadginet dabrkolebebis sia, romelta gadalakhvats kompaniebs uzevdat da isini gadavjerit. Kievis Surulia gaixnas uprometis tsatsarmo, romelits dronebisvis saciro elementebs sheknis. Amisvis mtavrobam garkveuli nabijebi ukve gadadga. Aktivurat xdeba kadrebis gadamzadebats. Bazarze 20-se meti skola funktsionirebs. Am skolebshi samkhedro mosamsakhureebis stavlis puls chven faravt. Ახლა გვაქვს გეგმა, ეს დიდ სახელმწიფო პროგრამად ვაქციოთ. Ucraina bolo ritzlis gan malobashi arerti efekturi droni shekna moakherkha. Machoris ert-erti tsqlis dronia romelits Fyodorovis ukan aris gantavsebuli. Tsqalzamotsrove dronis dakhmarebit Ukrainam Rusetis shavzvis flots mishnolovani ziani araertkhel miaqena. Kievisurulia rom amimartulebit mati shesadzlobebi kide upro gaizardos, radgan tavdatsvasan ertat tavdasqmats martivat shedzlon. Kievis gegma analitikosa natsilisvis saimedot gamoiqureba gansakutrebit infonze, rotsa mimdinare kurashi ukrainelebma shedzles da kibertavdasqmis shedegat. Frontis khazze rusebistvis DJI dronebis gam ყენებაში აფერხეს. უკრაინული მედიის ცნობით მთავარ სერვერებზე განხორციელებულმა თავდასხმამ დრონებსა და მართვის ცენტრებს შორის კავშირი გაწყვიტა. უკრაინელთა ხელში ასეთი ტიპის შესაძლებლობის არსებობამ შესაძლოა ფრონტის ხაზზე მნიშვნელოვანი ცვლილება გამოიწვიოს, რადგან აქამდე რუსეთის სპეციალური ჩამხშობი ტექნოლოგიების დახმარებით უკრაინული დრონების ოპერირებას მნიშვნელოვან დაბრკოლებებს უქმნიდა. საბა გუჯაბიძე, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი. Si Jinpingi საკუთარ სტრატეგიას ჩინურ ოცნებას უწოდებს. Am ოცნების განხორციელების პირობა Si Jinpingმა ჯერ ჩინეთის კომუნისტური პარტიისა და მალევე ქვეყნის სათავეში მოსვლისთანავე დადო. Analitikosები ამბობენ, რომ ეს არის ოცნება საერთაშორისო საზოგადოებაში ჩინეთის წამყვანი როლის დამკვიდრების შესახებ. Სარტყელისა და გზის ინიციატივა კი საერთაშორისო წესრიგის შეცვლის ხანგრძლივი სტრატეგიის ნაწილია. Analitikur წრეებში მსჯელობენ, როგორც ცდილობს პეკინი დასავლურ ღირებულებებზე დაფუძნებული წესრიგი საკუთარ წესებზე დაფუძნებული ურთიერთობები ჩაანაცვლოს. Ამის ნაწილია მაგალითად მართვის საკუთარი სტილის ექსპორტი ქვეყნებში, რომლებიც მის პროექტებში არიან ჩართული. ქართლო შარაშენიძე უფრო მეტით ამ თემაზე. Chinuri ოცნება 2012 წლიდან Si Jinpingის საგარეო პოლიტიკის მამოძრავებელი ძირითადი იდეა და მის განხორციელებაზე მუშაობა ჯერ კიდევ კომუნისტური პარტიის გენერალური მდივნის ამპლუაში დაიწყო. Რამდენიმე თვეში კი 2013 წლის გაზაფხულზე მას შემდეგ რაც ჩინეთის ეროვნულმა სახალხო კონგრესმა ჩინეთის პრეზიდენტად დანიშნა, მან სარტყელისა და გზის ინიციატივა ოფიციალურად წარმოადგინა. Ეს არის ინიციატივა, რომელიც საგარეო პოლიტიკაში მის ყველაზე ამბიციურ პროგრამად განეხილება. Ის გულისხმობს მილიარდობით დოლარის ინვესტიციას სატრანსპორტო ინფრასტრუქტურაში, როგორიცაა გზები, რკინიგზა, პორტები და სხვა. Ასევე ფინანსურ მექანიზმებს, რომლებიც ქვეყნებისთვის სუვერენული სესხის მიცემას გულისხმობს. Ის, რასაც პეკინი გლობალური კეთილდღეობის წინაპირობა წარმოაჩენს, დასავლეთში აღიქმება მცდელობად ჩინეთის ხელმძღვანელობით ახალი მსოფლიო წესრიგი შექმნას. Სარტყელი და გზის ინიციატივა არის გრძელვადიანი გრანდიოზული სტრატეგიის ცენტრალური ნაწილი იმ საერთაშორისო წესრიგის ასაშენებლად, რომელიც უფრო მეტად ასახავს ჩინეთის ინტერესებს, მისურულებს ნორმებსა და ღირებულებებს. Si Jinpingი საგულდაგულო დაკავშირებს თავისთავს ისტორიული აბრეშუმის გზის ნარატივთან. ეს შემთხვევითი არ არის, ეს არის პერიოდი, როცა საერთაშორისო სისტემის ცენტრში ჩინეთი იყო. ეს იყო პერიოდი, რომელიც წინ უძღოდა დასავლეთის აღზევებას. წარდგენიდან 11 წლის თავზე აფრიკაში, ევრაზიასა და მის ფარგლებს გარეთ. სარტყელისა და გზის ინიციატივა 150-მდე ქვეყანას აერთიანებს და განსხვავებულ სფეროებს მოიცავს. სარტყელი და გზა მრავალი თვალსაზრისით არის გამაერთიანებელი ტერმინი იმ სხვადასხვა პოლიტიკისა და ნაბიჯებისთვის, რომელსაც ჩინეთი ახორციელებს. ეს არის კომპონენტები, რომლებიც მიზნად ისახავს მომდევნო ათწლეულების განმავლობაში თანდათანობით ხელი შეუწყოს ახალი საერთაშორისო წესრიგის ჩამოყალიბებას, რომელიც შეიძლება სრულიად განსხვავდებოდეს სამყაროსგან, როგორიც დღეს გვაქვს და რომელიც რა თქმა უნდა ნაკარნახევია ამერიკის ლიბერალური ღირებულებებისა და ინსტიტუტების გეოპოლიტიკური გავლენებით. უილსონის ცენტრში გამართულ დისკუსიაზე ანალიტიკოსებმა ისაუბრეს პეკინის მისწრაფებაზე,
მხარი კავშირები დაამყაროს ავტორიტარულ ან ავტორიტარული მიდრეკილებების ქვეყნებთან. მათი თქმით, მნიშვნელოვანია ტრადიციულ გამოწვევებთან ერთად დასავლეთმა თვალი გაუსწოროს შედარებით ახალი ტიპის გამოწვევებს და მათთან გამკლავების სტრატეგიები განსაზღვროს. ომი გაზაში, რუსეთის შეჭრა უკრაინაში. ეს არის დიდი ძალების ტრადიციული პოლიტიკა და მისი გამოხატვა ყველაზე აგრესიული ფორმით. ზოგიერთ ამ კონფლიქტზე დაკვირვებისას ჩდება კითხვა ალტერნატიული მოწყობის ფორმირების შესაძლებლობაზე. ამის მაგალითია რუსეთის და ჩრდილოეთ კორეის თანამშრომლობა, რაც აბრუნებს საუბრებს ეგრეთ წოდებული ბოროტების ღერძზე. თუ ამას სერიოზულად მივიღებთ, ეს ასევე არის პასუხი იმაზე, თუ რატომ უნდა გავითვალისწინოთ მაგალითად სატრანსპორტო დერეფნები თუ მონაცემთა ინფრასტრუქტურა ჩვენს სტრატეგიაში, რადგან ეს არის წესები, რომლებითაც ჩვენი ყველაზე მნიშვნელოვანი კონკურენტები გრძელვადიან სტრატეგიულ თამაშს თამაშობენ. მონაცემთა შეგროვება და მართვა არის საკითხი, რომელიც მკვლევრების განსაკუთრებულ ყურადღებას იქცევს. ამ ფართო სფეროს უფრო ვიწრო კონტექსტი ეგრეთ წოდებული ჭკვიანი ქალაქების კონცეფცია. სხვა ბევრ კომპონენტთან ერთად, მისი ერთ-ერთი კრიტიკული ნაწილი სამეთვალყურეო კამერებია. ჩინური წარმოების კამერები ხშირად ხდება უკანონო თვალთვალის ბერკეტი და კონფიდენციალურობის შელახვის გამო შეშფოთების მიზეზი. როდესაც საუბრობთ ინფრასტრუქტურასა და ტექნოლოგიებზე, მათ არასოდეს უდგებით როგორც უბრალო მოწყობილობებს. ისინი ყოველთვის ატარებს იმ კონტექსტისა და საზოგადოების ღირებულებების ნიშანს, რომელიც მას აწარმოებს. ჩინური წესრიგის განუყოფელი ნაწილი მკაცრი კონტროლია და ამ კონტექსში შექმნილი ციფრული ტექნოლოგიები სრულიად განსხვავებულ ვითარებას ქმნის ქალაქებში, სადაც ის იყრის თავს. სარტყელი და გზის ინიციატივა ზოგიერთ ერთია მოდელის ექსპორტის საშუალება. ეს არის მაგალითი იმის, თუ რას გულისხმობთ, როცა ვამბობთ, რომ საერთაშორისო წესრიგი ნელა დროთა განმავლობაში მატერიალური კომპონენტების აგების გზით ვითარდება. ამ ტექნოლოგიების დანერგვის შემდეგ მათი აღმოფხვა ძნელია. მომავალში კი ისინი გავლენას ახდენს ადამიანის არჩევანსა და ქცევაზე. ჭკვიანი ქალაქები ექსკლუზიურად ჩინური მოვლენა არ არის. კონცეფცია ზოგიერთი დემოკრატიული ქვეყანაც იყენებს, ძირითადად იმის გამო, რომ მონაცემთა მართვის ამგვარი სისტემები ურბანული მართვის ეფექტურობას ზრდის. თუმცა მას თან ახლავს რისკები. ექსპერტების შეფასებით, ამ სისტემას ჩინეთის საკუთარი რეპრესიული პოლიტიკის გატარებისთვის და მოქალაქეთა ქცევის კონტროლისთვის იყენებს. ჩინურმა კომპანიებმა ეგრეთ წოდებული ჭკვიანი უსაფრთხო ქალაქების კონცეფცია ექსპორტზე მსოფლიოს 13 ქალაქში გაიტანეს. მაგალითად, სისტემები, რომლებიც ასობით სათვალთვალო კამერას და სხვა ტექნოლოგიურ კომპონენტებს აერთიანებს, ჩინეთისგან საკუთარი ქალაქებისთვის უკვე შეიძინა პაკისტანმა, კენიამ, ნაირობიმ. ასე რომ ტექნოლოგიები, რომლებიც შეიქმნა და გამოიცადა ჩინეთში, ახლა უკვე სარტყელისა და გზის ქალაქებში გავრცელდა. უნდა გვესმოდეს, რომ ამას ლიბერალურ დემოკრატიულ წესრიგზე გრძელვადიანი გავლენა ექნება. კურტისის ჩამონათვალში საქართველო არ არის, თუმცა რადიო თავისუფლების ჟურნალისტურმა გამოძიებამ დაადგინა, რომ საქართველოში ჯამში 4318 ჭკვიანი კამერაა განთავსებული. აქედან სახელმწიფოს კონტროლის ქვეშ არსებული კამერების უმეტესობა ორი ჩინური კომპანიის პროდუქციაა, ჰიკვიჟენის და დაჰუა ტექნოლოჯის. ორივე კომპანია ამერიკის შეერთებული შტატების მიერ არის სანქცირებული. მაშინ, როცა ამავე კომპანიების მიერ წარმოებულ სათვალთვალო კამერებს ჩინეთის მთავრობა სინძიანის პროვინციაში მცხოვრები უიღურების წინააღმდეგ რეპრესიულ იარაღად იყენებს, არსებობს ვარაუდი, რომ რუსეთი ამ ტექნოლოგიებით უკრაინის წინააღმდეგ წარმოებულ ომში სარგებლობს. უკრაინის სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის განცხადებით, კიევში განთავსებული ჩინური წარმოების სათვალთვალო კამერებში შეღწევის გზით, რუსეთის დაზვერვა მათ უკრაინის თავდაცვის ძალებისა და კრიტიკული ინფრასტრუქტურის ობიექტების თვალთვალისთვის იყენებს. ჩინეთი სერიოზულად მოქმედებს ინფრასტრუქტურის მიმართულებით. ისინი აპირებენ ინვესტიციების ჩადებას სპორტებში, აპირებენ მონაცემთა თავიანთი ინფრასტრუქტურის დანერგვას ქალაქებში. ჩვენ უნდა ვკითხოთ საკუთარ თავს, უნდა დავკავდეთ თუ არა ალტერნატიული საშუალებებით, არამხოლოდ ჩვენთვის, არამედ ასევე ჩვენი პარტნიორი ქვეყნებისთვის. საჭიროა ახალი გეოსივრცული აზროვნება, საჭიროა ჩართულობა დერეფნებში, პორტებში და ამავდროულად დიპლომატიურ საკითხებში, რომლებიც ძალიან ტრადიციულად გამოიყურება, თუმცა აშკარა სტრესული ზეწოლის ქვეშაა. მკვლევართა დაკვირვებით, სარტყელისა და გზის ინიციატივის წარდგენიდან 10 წლეულის განმავლობაში ჩინეთმა არაერთი მარცხი განიცადა, თუმცა მიაჩნიათ, რომ მიუხედავად იმისა, იქნება თუ არა კონკრეტული პროექტი წარმატებული, პეკინი თავის მიზანზე უარს რთულად უიტყვის. ეს არის ის, რასაც პრეზიდენტმა წინ ჩინური ოცნება უწოდა, მაგრამ ყველა ოცნება რეალობად არ იქცევა. არცერთ შემთხვევაში არ არის გარანტირებული, რომ ჩინური ოცნება ახდება. მას დიდი წინააღმდეგობა შეხვდება. ეს ეჯგარეშია. ქართლო შარაშენიძე, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი. დღეისათვის ულეს იყო, თქვენ უყურებდით ამერიკის ხმის ყოველგვარეულ გადაცემას ხედვა ვაშინგტონიდან. მე ია მეურმეშვილი ვარ.
Vom acura să ce mă gărtit. Acta gaițanit ce ni gândi smirt, când tu ești americis, te da calakit, dan mumza de vom aselos. Manam de ki tradițiul la ce gaxenep ce mă gărtit, ce ni web gărtit, sami da voi certele, americis, hmațer telecom, te ce mă gărtit, ce ni Facebook-is, Instagram-is, YouTube-is, da exis oficialul gărtebze. Mă ești gărtit, că mi-aș fi dobevit, cu aki gaxovdet. Rom, otmoțel zemeti americis, ma informații, sandat garva.